მოახდენს თუ არა დიდი ბრიტანეთის მოსახლეობის არჩევანი გავლენას საქართველოზე ქართულ პოლიტიკურ წრეებში პროგნოზები არაერთგვაროვანია. ოპოზიციის ერთი ნაწილი არ გამორიცხავს, რომ გაერთიანებული სამეფოს გასვლით გამოწვეული პრობლემების ფონზე საქართველოს ევროინტეგრაციისა და ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის შესაძლოა გარკვეულწილად შეფერხდეს, თუმცა ასე არ ფიქრობენ მმართველ გუნდში. რაც შეეხება ფინანსურ კუთხეს, ფუნტის კურსი დოლართან მიმართებაში რეკორდულად არის დაცემული. ექსპერტების ვარაუდით, დიდი ბრიტანეთის სავალუტო ბაზარზე შექმნილი ვითარება შესაძლოა საქართველოზეც აისახოს. გაერთიანებულ სამეფოში ჩატარებული რეფერენდუმის შედეგებთან დაკავშირებით განცხადება პრემიერ-მინისტრმა გაავრცელა. გიორგი კვირიკაშვილი დარწმუნებულია, რომ ბრიტანელების გადაწყვეტილება ევროკავშირის სიძლიერეს ვერაფერს დააკლებს. ეს არის დემოკრატიული გადაწყვეტილება, რომელსაც პატივი უნდა ვცევთ, თუმცა მე პირადად ვერთდები ჩვენი კონტინენტის იმ ლიდერებს, რომლებიც სინანულს გამოთქვამენ ამასთან დაკავშირებით. მეორე მხრივ მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ მშვიდობისა და თანამშრომლობის ევროპულ პროექტს ალტერნატივა არ აქვს და ის აუცილებლად გაგრძელდება. ეს რეფერენდუმი ვერ შეცვლის იმას, რომ ევროკავშირი ყველაზე მნიშვნელოვანი და ძლიერი პოლიტიკური და ეკონომიკური კავშირია მსოფლიოში, რომლის ძალა და სიმტკიცე კიდევ უფრო გაიზრდება. დადგას საკუთარ თავზე დაკვირვების და ამასთანავე კონსოლიდაციისა და განახლების დრო. დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროცესი შესაძლებლობას მისცემს ევროკავშირს გამოიყენოს თავისი ძლიერი მხარეები და კიდევ უფრო გამტკიცდეს და იაროს წინ. შესაბამისად, იმედის თვალით ვუყურებთ მომდევნო თვეებს, როცა ევროკავშირი შეასრულებს ისეთ ძლიერი ლიდერის როლს სამეზობლოში, როგორც ეს მსოფლიოში მის კუთვნილ ადგილს შეეფერება. საქართველოს ვიზა ლიბერალიზაცია ის ერთ-ერთი საკითხია, რომელზეც ქართველი პოლიტიკოსების ნაწილის აზრით ბრიტანეთში გამართულმა რეფერენდუმმა შესაძლოა გავლენა მოახდინოს. ეს თემა უახლოესი პერიოდის განმავლობაში იქნება მთავარი თემა ევროკავშირში, ევროპის შიგნით, რაც არც თუ ისე ხელსაყრელია ჩვენთვის. ეს არ არის ჩვენი ქვეყნისთვისაც კარგი, ჩვენ ევროინტეგრაციისკენ ვისწრაფვით ამ პროცესში. ამ სტრუქტურაში გაერთიანებული ქვეყნებისთვის გარკვეული რყევები თავისთავად ცხადია, ჩვენთვის მისაღები არ არის. საქართველოს მთავრობასა და პარლამენტში იმედს გამოთქვამენ, რომ ბრიტანეთის რეფერენდუმი ევროპელ ლიდერებს დააფიქრებს და ევროკავშირში პოზიტიური რეფორმები გატარდება. შესაძლებელია იყოს ძალიან სერიოზული მოტივაციაც იმისთვის, რისთვისაც პრინციპში ევროკავშირს აქამდე უნდა ეზრუნა. ეს არის ევროკავშირში ახალი სისხლის, ასე ვთქვათ, გადასხმის გარდაუვალობა. რა თქმა უნდა, აქ მეგულისხმობ ჩვენს ქვეყანას. დიდი მედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში ევროკავშირის სიძლიერე არ დაზარალდება ამ რეფერენდუმის შედეგებით. საქართველოს ეროვნული ინტერესი რაც არის, ის უნდა იყოს ყოველთვის წინა პლანზე დამოუკიდებლად იმისა, თუ ვინმე იქნება ევროკავშირში თუ არ იქნება. ევროკავშირში ძალიან ბევრ სხვა ქვეყანას უნდა შესვლა და მათ შორის ერთ-ერთი საქართველო შესაძლებელია ამ პერიოდში ჩვენი შანსები გაიზარდოს კიდეც. არასაპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი აცხადებს, რომ ქვეყნის მიზანი რომელიმე ბლოკში გაერთიანება არ უნდა იყოს. ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ ნებისმიერი ორგანიზაცია და ნებისმიერ ორგანიზაციასთან ურთიერთობა გამოყენებული იქნას ქვეყნის ინტერესების განსახორციელებლად და ქვეყნის პრობლემების მოსაგვარებლად. ეს უნდა იყოს ამოსავალი წერტილი და ასეთ შემთხვევაში ქვეყანას ნაკლები პრობლემები ექნება. ექსპერტების ნაწილის აზრით, ბრიტანელების ევროკავშირიდან გამოსვლის გადაწყვეტილება ქართულ ლარზე უარყოფითად დაისახება. ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ გარკვეული რისკ ფაქტორები საშუალოვადიან პერიოდში უფრო წლის ბოლოსთვის ქართულ ეკონომიკასაც და ქართულ ლარსაც დოლართან მიმართებაში ექნება. არ არის გამორიცხული მცირედი რყევები. დიდი ბრიტანეთის რეფერენდუმის შედეგების მიუხედავად, ქართველი პოლიტიკოსების უმრავლესობა დარწმუნებულია, რომ ევროკავშირთან ურთიერთობა ჩვეულ რეჟიმში უნდა გაგრძელდეს.